holding itself tally to tally term for months. This was more stat, and now I understand it. I hope you that's it for not having seen that before. You are right. It's my third time to Georgia, and I'm not important anymore. I go to Brussels trying to convince. მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა მომწანებისთვის. მირა სალმები პირველ რიგში ჩვენ სტუმარს, რა თქმა უნდა. ჩვენთვის დიდი პატივია მომასპინძლოთ დღეს გენერალ ბრიგლოვს. განსაკუთრებული პატივია მომასპინძლოთ დღეს გენერალ ბრიგლოვს, როდესაც მისი ბოლო 45 დღე არის დარჩენილი მისი ამ თანამდებობაზე ყოფნის და საქართველო შერჩეული იყო როგორც ერთ-ერთი ქვეყანა სტუმრობისთვის. რაც მე ვფიქრობ, ერთ-ერთი საუკეთესო დასტურია, როდესაც ადამიანები ამბობენ ნახვამდის და მიდიან იმ ქვეყანაში, სადაც თვლიან, რომ ყველაზე მეტი მეგობარი ყავთ, ყველაზე მეტი პარტნიორი ყავთ და სადაც უნდათ, რომ გაუზიარონ საკუთარი საბოლოო აზრები, რეკომენდაციები, რჩევები. ეს არის სწორედ ის მეგობრობა და თანამშრომლობა, რომელიც 25 წლის განმავლობაში აძლიერებდა ჩვენ სახელმწიფოებრიობას. Და ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როგორც ორმხრივად ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს უსაფრთხოების და თავდაცვის სფეროში, ასევე საქართველო-ნატოს ურთიერთობებს უსაფრთხოების და თავდაცვის სფეროში. გუშინდელი დღის შემდეგ კიდევ უფრო სიმბოლურია, რომ გენერალი ბრიგლოვი ზუსტად დღეს ჩვენთან ერთად არის და აქ თბილისში ვსაუბრობთ ჩვენ უსაფრთხოების საკითხებზე, უზიარებთ ერთმანეთს პოზიციებს, განწყობებს და ვცდილობთ ვიპოვოთ გამოსავალი იმ ძალიან რთულ მსოფლიოში, რომელშიც ყველანი ერთად აღმოჩნდით დღეს. To be back in Tbilisi. I appreciate მადლობას გიხდით შესაძლებლობისთვის, რომელიც დღეს მომეცა. მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო მტკიცე ურთიერთობა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ევროპულ სარდლობას, ნატოსა და საქართველოსში ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს შორის არსებობს. ვიდრე საქართველოსში ვიზიტის შესახებ ვისაუბრებ, სურს კიდევ ერთხელ აღვნიშნო ტრაგიკული მოვლენები, რომლებიც გუშინ ბრიუსელში განვითარდა. ჩვენი ფიქრები და ლოცვა ეკუთვნით ადამიანებს, რომლებიც საშინელი ტერორისტული აქტის შედეგად დაზარალდნენ. ჩვენ მკაცრად ვგმობთ ამ ტერაქტს და გავაგრძელებთ ბელგიის და ჩვენი ნატოელი პარტნიორების თანადგომას იმისთვის, რომ დავამარცხოთ ტერორისტები, რომლებიც საფრთხეს უქმნიან ჩვენს თავისუფლებას და ცხოვრების წესს. უსაფრთხოების სიტუაცია ევროპაში დღითიდღე მძაფრდება და უფრო კომპლექსური ხდება. გამოწვევები ორი მიმართულებიდან მოდის. აღმოსავლეთიდან ყავს აგრესიული რუსეთი, რომელმაც თავისი ნებით აირჩია იყოს მტრულად განწყობილი და გრძელვადიან საფრთხეს წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის. სამხრეთიდან მასობრივი მიგრაცია მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს. ახლო აღმოსავლეთში არსებულმა არასტაბილურობამ და სახელმწიფოების კოლაფსმა იძულებით მიგრაციას შეუწყო ხელი. მიგრანტებს შორის მარტივად ინიღბებიან კრიმინალები და ტერორისტები. რეგიონში ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო კიბოსავით ვრცელდება. ადგილზე არსებული უუნარობით აღნიშნული ტერორისტული ორგანიზაცია მნიშვნელოვან სარგებელს ნახულობს და უპირატესობასაც მარტივად აღწევს, რაც თავის მხრივ საფრთხეს უქმნის ევროპულ სახელმწიფოებს. ისლამური სახელმწიფოს დაუნდობლობა მილიონობით სირიელს და ერაყელს აიძულებს დატოვონ თავიანთი სახლები, რამაც ჰუმანიტარული კატასტროფის უპრეცედენტო შემთხვევამდე მიგვიყვანა. თანამშრომლობთ ჩვენს მოკავშირეებთან და პარტნიორებთან იმისთვის, რომ მოვახდინოთ რეაგირება და გადავლახოთ ორივე ზემოთ აღნიშნული საფრთხე. ჩვენ სრულად და მტკიცედ ვუჭერთ მხარს საქართველოს სუვერენიტეტს და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. დღეს მქონდა შესაძლებლობა ვსტუმრებოდით თქვენს ადმინისტრაციულ საზღვარს. ჩვენთან ერთად იმყოფებოდნენ საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. ვიხილე ხელოვნურად ორად გაყოფილი ქართველი ხალხი. თქვენს მამაც ქვეყანას უშუალო გამოცდილება აქვს. თუ რა არის რუსეთის მცდელობა, გააფართოვოს მისი ძალადობრივი და კოროზიული მცდელობა საზღვრებს გარეთ. გარდა ამისა, ის ცდილობს აგრესიულად ითამაშოს მსოფლიო არენაზეც. საბოლოო ჯამში რუსეთი ცდილობს შეცვალოს საერთაშორისო სისტემაში არსებული წესები და პრინციპები. მას სურს თავისუფალი სამყაროს ერთიანობის დანაწევრება და ჩვენი სიმტკიცისადმი გამოწვევის შექმნა. ნატოსთვის დიდი პატივია ჰყავდეს საქართველოს მსგავსი მტკიცე პარტნიორი, რომელიც აგრძელებს უაღრესად მნიშვნელოვანი წვლილი შეტანას საერთაშორისო უსაფრთხოებაში. როგორც ყველამ ვიცით, საქართველო გახლავთ ავღანეთის მისიაში მეორე კონტრიბუტორი ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ. საერთაშორისო ოპერაციებში მონაწილეობით საქართველო მნიშვნელოვანი ამ როლს თამაშობს საერთაშორისო მშვიდობისა და უსაფრთხოების შენარჩუნებაში. ჩვენ უაღრესად მადლობელი ვართ ქართველი ხალხისადმი იმისთვის, რომ ისინი დიდ სიმტკიცეს და ერთგულებას იჩენენ საერთაშორისო უსაფრთხოებისადმი. ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო მოსამსახურეები 15 წელზე მეტია ერთად მხარდამხარ იბრძვიან საერთაშორისო უსაფრთხოების ოპერაციებში. ორივე ქვეყნის ჯარისკაცებმა იციან, თუ რას ნიშნავს იყვნენ თანამებრძოლები მზარდი გამოწვევებით აღსავსე დღევანდელ რთულ უსაფრთხოების გარემოში. ამერიკის შეერთებული შტატების
მიგრანტების სამხედრო დახმარების პროგრამა ფოკუსირებულია საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერებაზე და ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ნატოსთან საქართველოს ურთიერთთავსებადობის გაზრდაზე. ჩვენი მიზანია საქართველო იყოს მაქსიმალურად მომზადებული იმ დღისთვის, როდესაც ნატო გადაწყვეტილებას მიიღებს. გავიმეორებ, ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას გაწევრიანდეს ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში. ეს არის ჩვენი პოზიცია 2008 წლის ბუქარესტის სამიტიდან მოყოლებული. ჩვენ მოუთმენლადველით დაგეგმილ ერთობლივ სწავლებას საქართველოსთან, რომელიც კიდევ უფრო გააძლიერებს ჩვენს პარტნიორობას და კიდევ უფრო დაახლოვებს საქართველოს ჩვენს სტანდარტებთან. ორივე სწავლება, ღირსეული პარტნიორი და მტკიცესული, გააძლიერებს ჩვენს შესაძლებლობას ვიმოქმედოთ ნატოს პარტნიორ ქვეყნებთან, როგორიცაა საქართველო, რომელიც ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში იღებს მონაწილეობას. მაისში ღირსეული პარტნიორი 2016 სამი კვირის განმავლობაში თავს მოუყრის ქართველ, ამერიკელ და ბრიტანელ სამხედროებს ვაზდიანის პოლიგონზე, რათა გავაძლიეროთ ნატოს სწრაფი რეაგირების ძალების შესაბამისი შესაძლებლობები. წლევანდელი სწავლება იქნება უფრო მასშტაბური და გაუმჯობესებული გასუწელთან შედარებით. ქალბატონო მინისტრო, მინდა გულწრფელი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და ქართველ ხალხს, განსაკუთრებით კი მამაც ქართველ სამხედროებს, რომლებიც თავგანწირვით ასრულებენ მისიას ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების მხარდამხარ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარე უსაფრთხოების მისიებში. ჩვენ ერთად ვიბრძვით მშვიდობისა და უსაფრთხოებისათვის ძალიან სახიფათო საომარ მოქმედებათა თეატრებში. ჩვენ ჩამოგვიყალიბდა ძალიან მჭიდრო კავშირები. საქართველო ნამდვილად ღირსეული პარტნიორია და გვწურს, რომ ეს პარტნიორობა კიდევ უფრო გაღრმავდეს, რათა შევქმნათ უფრო უსაფრთხო და დაცული მომავალი ჩვენი ქვეყნებისთვის.